ჩვენ უნდა ვისაუბროთ ერთი კიდევ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ღონისძიების შესახებ, რომელიც დღეს საღამოს 6 საათზე იხსნება საქართველოს ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმი და თბილისის განვითარების ფონდი ახალი თბილისის ფარგლებში წარმოგიდგენთ გამოფენას თბილისური სახელოსნოები. გამოფენა ასახავს 19-20 საუკუნეების მიჯნაზე საქართველოში არსებული სახელოსნოების ამსახველ უნიკალურ ფოტომასალასა და ექსპონატებს, რომლებიც მუზეუმშია დაცული. გამოფენა 14 ოქტომბრამდე გასტანს, ვიდრე ჩვენ ამ გამოფენის შესახებ გავესაუბრებით მუზეუმის დირექტორს, ქალბატონ ირინა კოშორიძეს. ჩვენ გვინდა აქვე გამოვაცხადოთ ინტერაქტივი მსმენელისთვის, მათ შეუძლიათ დაგვირეკონ სტუდიაში ტელეფონის ნომრებზე 240-91-92, 240-91-92, და მოგვიყვენ იმ ხელოსნების შესახებ, რომლებსაც წლებია იცნობენ, რომლებსაც ენდობიან, რომლებსაც ფიქრობენ, რომ აქვთ ძალიან დიდი გამოცდილება და არიან პროფესიონალები, და ასეთი ადამიანები ის კი არა რომ ჩვენს ქალაქში და არა მხოლოდ თბილისში, ზოგადად მთელი საქართველოს მასშტაბით, ჩვენს ქუჩაზეც შეიძლება ხშირად ვხედავდით ან დღესაც ვხედავთ. ველოდებით კვენზარებს და გამოხმაურებას, და ვიდრე ჩვენ განვახორციელებთ სატელეფონო ჩართვას ქალბატონ ირინასთან, შეგვიძლია მოვუსმინოთ ძალიან კარგ და ცნობილ სიმღერას ანიმაციური ფილმიდან წუნა და წრუწუნა და მჭედელი წრუწუნები გავიხსენოთ, რადგანაც ჩვენ ხელოსნებზე საუბრობთ და შემდეგ უკვე გავესაუბროთ ქალბატონ ირინას. მიშველეთ იცხე წუნა თავისი სადარდებელით მივიდა თავის მეგობრებთან, თუმცა წრუწუნა თავის მეგობრებთან მივიდა ხელოსნებთან დასახმარებლად. ბუნებრივია, ეს მას არ ჭირდებოდა რაიმე გამოჭედა, მათ მისი მორალური მხარდაჭერა სჭირდებოდა, მაგრამ ჩვენ გვჭირდება ახლა მაქსიმალური ინფორმაცია ჩვენი გაზეთების მორიგი სტუმრისგან, რომელიც გახლავთ ირინა კოშორიძე, საქართველოს ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმის დირექტორი, და მასთან ერთად ვისაუბრებთ იმ გამოფენის შესახებ, რომელიც დავაანონსეთ, და აქვე გეტყვით, რომ ისინი, ვინც რადიო 1.gz-ზე გვადევნებენ თვალს, იხელავენ იმ ფოტომასალას, რომელიც დაცულია საქართველოს ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების არქივში, და ახლა უკვე დრო მოვიდა იმის, რომ ქალბატონ ირინას მივესალმოთ. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში, და მოდით მოუყვეთ ჩვენს მსმენელებს უფრო დეტალურად იმ გამოფენის შესახებ, რომელიც დღეს საღამოს 6 საათზე გაიხსნება. დიდი მადლობას მოგახსენებ ჯერ ერთით ასეთი საინტერესო შესავლისთვის. დიახ, ჩვენ გასვლით გამოფენას ვაკეთებ ჩვენი მუზეუმი მარაჩეულებრივ ახალ გარემოში, რომელიც აღმაშენებლის პროსპექტის ახლაც რესტავრირებული მხარე არის. ჩვენ მივიღეთ შეთავაზება მერიიდან, მერიის კულტურის სამსახურიდან, თბილისის განვითარების ფონდიდან, რომ გაგვეკეთებინა რამდენიმე დღიანი გამოფენა, და ჩვენ შევჩერდით ჩვენი მუზეუმის ისტორიის იმ ნაწილზე, რომელიც ფაქტობრივად მისი დასაწყისიდანვე სპეციფიური იყო ამ მუზეუმისთვის. კონკრეტულად კი ჩვენი მუზეუმი დაარსდა 19 საუკუნის ბოლოს, და მისი ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო შემორჩენილი ტრადიციული ხელოსნობის და დეკორატიული ხელოვნების და ხალხური კერების დარგების კავკასიის მასშტაბით ოღონდ შესწავლა, შეგროვება, ამ სახელოსნოების ხელშეწყობა, განვითარება, და ასევე თუ საჭირო იქნებოდა ახალი სახელოსნოების დაარსება და შემდგომ ამ ხელოსნური ნაწარმის საერთაშორისო ასპარეზზე გატანა. ამდენად ეს მისია, სულეთ განსხვავებული მისია ქონდა ამ მუზეუმს, და ეს მასალა იქნება ზუსტად წარმოდგენილი აი ამ გამოფენაზე, რომელიც ასახავს იმ პერიოდს. ეს არის 19 საუკუნის ბოლო და 20 საუკუნის, აი 20-იან 30-იან წლებამდე იმ სახელოსნოების ფოტომასალა, რომელსაც ფლობდა ეს კავკასიის კუსტარული კომიტეტი, რომელიც იყო ჩვენი მუზეუმის წინაპარი, ასე ვთქვათ.
გაბატონო ირინა, ბუნებრივი ამ ფოტოებში გარდა იმისა, რომ ეს სახელოსნოები ასახული, რომლებსაც ახლა ჩვენც ვადევნებთ თვალს, არიან კონკრეტული ადამიანები, ხელოსნები, რომლებიც სახელგანთქმულნი იყვნენ არა მხოლოდ თბილისში, არამედ ამიერკავკასიაში. რა თქმა უნდა, ამ ძალიან საინტერესოა, სხვა შორის, რომ ჩვენთან არქივებში დაცულია არა მხოლოდ ისეთი ცნობილი ფოტოგრაფების მასალები, როგორიც არის თქვა ერმაკოვი და როინაშვილი, არამედ სრულიად უცნობი ფოტოგრაფების ფოტოები, მაგალითად ზელინსკი იყო ესეთი ფოტოგრაფი, რომლის არაჩვეულებრივი ფოტომასალა არის წარმოდგენილი ჩვენთან არქივებში. ეს არის პარიზის გამოფენის 1900 წლის გამოფენის 30-მდე ფოტოა და ერთ-ერთი ფოტო იქნება წარმოდგენილი და ასევე ანონიმი ძალიან ბევრი ფოტოგრაფების ფოტოები არის, რომელსაც იხილავს მაყურებელი და რა თქმა უნდა გამოფენას ქვია თბილისური სახელოსნოები, მაგრამ იმ პერიოდში ჩვენი მუზეუმი ფარავდა არა მარტო თბილისს, არამედ მთელი საქართველოს რეგიონებს და არა მხოლოდ საქართველოს, კავკასიის მასშტაბით ქონდა მას სახელოსნოები და ნაწილობრივ რამდენიმე ფოტო იქნება ზუსტად აი კავკასიის სხვადასხვა რეგიონების სახელოსნოებისა წარმოდგენილი ეს ფოტომასალა. ხო, პრინციპში ის, რომ ამდენი ფოტოგრაფის ცნობილი ნაკლებად ცნობილი ანონიმური ფოტოგრაფების ნამუშევრებს შორის ასე მრავლადა თბილისელი აქ გამოვარჩევ, ხო, თუ შეიძლება თბილისელი ხელოსნების ფოტოები, ეს მიუთითებს ალბათ იმაზეც მეტწილად, რომ ეს ხელოსნები იყვნენ თბილისური კულტურის ძალიან დიდი ნაწილი და ხშირ შემთხვევაში კოლორიტები საზოგადოების, რომლებიც არა მხოლოდ თავისი პროფესიონალიზმით იყვნენ გამორჩეულები, არამედ თავიანთი სწორი აზროვნების გამოც. სწორედ ამიტომ ცხადია, რომ იმ კულტურული თბილისის ნაწილი იყვნენ, სადაც ძალიან ბევრი საინტერესო რამ ხდებოდა, შესაბამისად ხდებოდნენ კიდეც ფოტოობიექტივებში. გაბატონო, ძალიან საინტერესოა, რატომ იყო თბილისი ამ ხელოსნების, არ ვიცი, რამდენად სწორი სიტყვა, თავშეყრის ადგილი ყველაზე მეტად, იმიტომ რომ მხოლოდ იმიტომ რომ დედაქალაქი იყო, იმიტომ რომ შეგვიძლია თქვა ბათუმზეც ვისაუბროთ საპორტო ქალაქზე, სადაც აი 1000 ჯურის და პროფესიის ადამიანი იყრიდა თავს, ბუნებრივია იქაც იყვნენ ხელოსნები, მაგრამ თბილისი ამ შემთხვევაში აღმოჩნდა განსაკუთრებული ადგილი მათთვის. დიახ, რა თქმა უნდა, ახლა თბილისი ისტორიულად, ახლა ეს მე მგონი უკვე ტრაფარეტული ფრაზები არის, რომ თბილისი არის გაჯვარედინი და ვაჭრობის და ამ შემდეგ, მაგრამ ნამდვილად ესე იყო, თბილისი იყო სერიოზული გაჯვარედინი და მოგეხსენებათ ისედაც ხელოსნობა ქალაქურ ცხოვრებასთან არის დაკავშირებული, მისი ხანგანოყოფილი ნაწილია. ამიტომ თბილისში იყო კონცენტრირებული, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ქართველი ოსტატების სახელოსნოები, არამედ სომეხი, აზერბაიჯანელი, ირანელი და საერთოდ კონცენტრაცია აი ამ ძალიან ბევრი სახელოსნოების განპირობებული იყო ზუსტად იმით, რომ თბილისი იყო კავკასიის ცენტრი და აი ჩვენი კომიტეტის პირველი საქმიანობა მას კავკასიის კუსტარული კომიტეტი ერქვა, ანუ მისი მისია იყო არა მხოლოდ საქართველოს, არა მთელი კავკასიის დაფარვა და ამ კომიტეტის ცენტრით, მთელი ინტელექტუალური ცენტრით მდებარეობდა თბილისში, ზუსტად იმიტომ რომ რა თქმა უნდა ადგილმდებარეობა და საუკუნეების მანძილზე ჩამოყალიბებული ის საოცარი ურთიერთობა ები ერთმა ხა ესე სტრაფარეტულია უკვე, რომ თქვა ძველი თბილისს რომ გადახედოთ, იქ ყველა ტიპის სალოცავს ნახავთ, ხო, ათეშგადან დაწყებული, რა ვიცი მე, ნებისმიერი ნუ კათოლიკური აქვე არ არის, მაგრამ ყველა ტიპის კონფესიების სალოცავებია. ეს ყოველთვის არ არის, რა თქმა უნდა, ყოველთვის არ არის, რომ ერთ მეჩეთში შიიტები და სუნიტები შეეძლოთ ერთად ლოცვა, ესეთ ხომ ფაქტია. სულ რამდენიმე ციზე ჩამოსაცვლელია ესეთი სოფლიოში ცენტრი, სადაც ერთ თობლივი ლოცვა შეეძლოთ, თქვა განსხვავებული მიმდინარეობის მუსულმანებს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს განპირობებული იყო იმ ისტორიული როლით, რომელიც საუკუნეების მანძილზე, რომლითაც საუკუნეების მანძილზე იყო დამახასიათებელი და მიმდიძველი თბილისი ყველასათვის. გაბატონო ირინა, ძალიან საინტერესოა აი ფოტოებიდან გამომდინარე და ისტორიულადაც ბუნებრივია ყველა ხელობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო, მაგრამ რომელი ხელოსნები ფასობდნენ იმ პერიოდის თბილისში ყველაზე მეტად?
ერთად. ისიც რა, აი რო გადახედოთ მასალას, რაც არის შემორჩენილი, რა თქმა უნდა, ოქრომჭედლობა იყო ერთ-ერთი მთავარი და მეხალიჩეობა. ერთი შეხედვითაც რომ გადახედოთ თუნდაც ერმაკოვის ძველი თბილისის ფოტოებს, თუნდაც სხვა ფოტოგრაფების ხელობებს, რა თქმა უნდა, ყველაზე მიმზიდველი იყო ეს არაჩვეულებრივი ხელობა ოქრომჭედლების და მეხალიჩეების. ნუ ხალიჩები თქვა თბილისში ნაკლებად იქცეოდა, მაგრამ ხალიჩების ვაჭრობის უდიდესი ცენტრები იყო თბილისში. ანუ ყველაფერი აკუმულირდებოდა თბილისში და შემდგომ გადიოდა სოფლიო სხვადასხვა კუთხეებში. აი ძალიან საინტერესოა, რომ მაგალითად ქაშმირის შალების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადამზიდი ცენტრი ყოფილა თურმე თბილისში და ამიტომ ჩვენ საოცარი კოლექცია გვაქვს ეროვნულ მუზეუმში ინდური, აი ძალიან ცნობილი ქაშმირის შალების, რომელიც სოფლიოში იყო. და რა თქმა უნდა, ამანაც განაპირობა ის სიმდიდრე ჩვენ მუზეუმებში დაცული ექსპონატების სიმდიდრეს და საერთოდ ეს კულტურული მრავალფეროვნებაც, რაც იყო თბილისისთვის დამახასიათებელი. საინტერესოა, როგორი არის დღეს თბილისური სახელოსნოები, თუ კი ასეთები ბუნებრივია ფუნქციონირებს კიდევ, თუ ავფლობთ ამის შესახებ ინფორმაციას და ძალიან საინტერესო იქნება ფოტოგრაფის თვალი დანახული თანამედროვე თბილისური სახელოსნოების მსგავსი ტიპის გამოფენას ხომ არ ვიხილავთ უახლოეს მომავალში? სამწუხაროდ ჩვენი მუზეუმი, რა თქმა უნდა, ჩვენ მუზეუმში არის დაცული ის არაჩვეულებრივი მასალა, რომელიც აძლევს ადამიანს იმის საშუალებას, რომ ესეთი ტიპის სახელოსნოები თავიდან აღორძინდეს. პირდაპირ გამზადებული სქემებია, თქვა სტრუქტურის როგორი დააეწყოს ეს სახელოსნო, არის ესკიზები მოცემული და ეს რა თქმა უნდა შესაძლებელია და ჩვენი მიზანი რა თქმა უნდა არის ეს, რომ ჩვენ მომავალში ჩვენმა მუზეუმმა განახორციელოს ეს, იმიტომ რომ ამ მუზეუმს ზუსტად ეს ფუნქცია ჰქონდა, რომ ის არამხოლოდ მეცნიერულად სწავლობდა, არამედ პრაქტიკულადაც ახორციელებდა ამას და სრულყოფდა და ამიტომ აი ჩვენი ნამდვილად არის ჩვენი მიზანი ეს და ეს პირველი ნაბიჯია, როცა ჩვენ თეორიულ საარქივო მასალებს წარმოადგენთ საზოგადოებას და აქვე მინდა დავზინო, რომ აქ გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება არამხოლოდ ფოტომასალა, არამედ რამდენიმე ფერწერული ტილოც ჩვენთან, როცა უკვე ცოტა მოგვიანო პერიოდში მოწვეული იყვნენ ხატრები, რომლებსაც ეთყობა შეკვეთაც იყო ეს, სთხოვდნენ რომ გაეკეთებინათ ამ სახელოსნოების ჩანახატები და აი რამდენიმე საინტერესო ავტორია, მათ შორის სიდამონ ერისთავის ნამუშევარია რამდენიმე ჩვენ მუზეუმში, სადაც აი ეს სახელოსნოების ფერწერული ნამუშევრები არის ახსახული და რაც თავია ხშირ შემთხვევაში ეს არის აი ფოტომასალის მიხედვით გაკეთებული, რომელიც აი მუზეუმის არქივებში იყო და გარდა ამისა არის ძალიან საინტერესო მოდელები სახელოსნოების, სხვადასხვა ტიპის სახელოსნოების, რომლებიც ასევე იქნება წარმოდგენილი აი პატარა მართალია ოთხმიან, მაგრამ გამოფენაზე. ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი და ნამდვილად მსმენელი დარწმუნებული ვარ ჩვენი მოვა ამ გამოფენაზე და ძალიან საინტერესო ფოტო მასალას იხილავს. დაგემშვიდობები თქვენ, ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო ინფორმაციისთვის. მსმენელს ვეტყვი, რომ ვესაუბრებოდით საქართველოს ხალხური და გამოყენებით ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმის დირექტორ ირინა კოშორიძეს. მას დავემშვიდობებით და ჩვენ გავესაუბრებით მსმენელს, რომელიც გვიკავშირდება. გამარჯობა. ალო, დილემშვიდობები. დილემშვიდობებისამ. თქვენმა გადაცემამ ძალიან ამაზელოა. იმიტომ რომ ყველაფერი ამის მოწმე ვარ მე. მე ვცხოვრობდი თათრის მოედანზე, ეგრეთ წოდებულზე და დაწყებული მეტეხის ხიდიდან დამთავრებული კრტანისის ბაღებამდე ტყურის მარჯვენა სანაპიროზე იყო გამწკრივებული ეს სახელოსნოების თქვენ ჩამოთვალეთ. დასაწყისში იდგა დიდი მეჩეთი, ძალიან ლამაზი. შემდეგ იყო პატარა დუქნები აღმოსავლელი ტყვილეული წიყდებოდა. მერე იწყებოდა ქუდები, მექუდეები, მეწაღეები, ჩოხების მკერავები, წკაპუნების, ეგრეთ წოდებული წკაპუნების, ფერადფერადის მკერავები, იყო დაბახანა, აი იყო ეს ხალიჩები, როგორც თქვენა თქვით, მართალია არ იქცეებოდა, მაგრამ გამოფენილი ეს პატარ-პატარა ფარდულები იდგა და მე მაშინ მართლა ბავში ვიღავი და ეს ყველაფერი ჩემ თვალწინ ისე გაცოცხლდა და ისე ავღელდი, რომ აი პირდაპირ ვერ. ძალიან გვიხარია, რომ ასეთ სასიამოვნო მოგონებები აღგიძარეთ და დარწმუნებული ვარ აუცილებლად მიბრძანდებით გამოფენაზე და აი ამ ყველაფერს კიდევ ერთხელ საუბედუროთ ვერა, იმიტომ რომ ინვალიდი ქალი ვარ და
აი ეს ყველაფერი ჩემ თვალწინ ისე გაცოცხლა, მე ახლა დავდივარ იმ. ძალიან სასიამოვნოა. გვიხარია, რომ ჩვენ ეს მისია კარგად შევასრულეთ. დაგემშვიდობები თქვენ საუკეთესო სურვილებით. ბარემ რახან სატელეფონო ხაზზე ყავს ასეთი მოგონებების პატრონი, ხო? ასე ვთქვათ, მოდით იქნებ გაიხსენოთ რომელიმე კონკრეტული ხელოსანი, რომელიც ჩვენი ინტერაქტივის კითხვასაც დაგისვამთ, ბარემ, რომელიც აი გამორჩეულად დაგამახსოვრდათ თავისი თუნდაც პროფესიონალიზმით ან იმით, რომ განსაკუთრებული თვისებებით გამოირჩეოდა სხვებს შორის. სამწუხაროდ გაითიშა, არა უშავს. კარგი. ძალიან სამწუხაროა და საინტერესო იქნებოდა. კი, თარწმუნებული ვარ, აი მანამდენი რამ გაიხსენა, რომ ასეთი ხელოსნები ბუნებრივია ეცოდინებოდა და აი ჩვენ შეგვიძლია ეთერს მიყვავს აუბრობდით ნიკა ვთქვათ, რომ აი ჩვენს ქუჩაზე ვიცოდით მეწაღეები, რომლებიც გამოირჩეოდნენ თავისი საქმის პროფესიონალიზმით და დღეს როდესაც აი მათი ჯიხურები თუნდაც არ დგას, თვალშიც გვაკლია და ბუნებრივია თავისი პროფესიონალიზმითაც. კარგი, დავასრულოთ მოდი ჩვენ საუბარი თბილისური სახელოსნო ის შესახებ ეთერი დაუთმოთ მუსიკას და ველოდებით უკვე მარიამ ჩოჩია სტუმრებთან ერთად გუშინდელი საინტერესო ღონისძიების შესახებ სასაუბროთ.